Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან ერთად ჩვენ შემოგვიერთდა თბილისის კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ფსიქოლოგიის პედაგოგი დეკანოზი დავით ციცქიშვილი. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება ფსიქიკური აშლილობები, ზოგადად დეპრესია და მისი სახეები. მოგესალმებით მამა დავით. გვიხარია რომ გვესტუმრეთ. პირველ რიგში დავიწყოთ ჩვენი საუბარი იმით, ვიდრე კონკრეტულად დეპრესიის სახეებზე და მის გამოვლენებებზე ვისაუბრებდეთ. მინდა ვთქვა, რომ ალბათ დამეთანხმებით თქვენს და ჩვენი ტელემაყურებელიც, რომ დღეს ხშირად გავიგონებთ ნაცნობებისგან თუ უცნობებისგან, რომ დეპრესიაში არიან. რა არის რეალურად დეპრესია? არის თუ არა ის ჩვენი ეპოქის ნიშანი, ასე ვთქვათ, და რა სახეები არსებობს მისი? უნდა ითქვას ის, რომ თვითონ სიტყვა დეპრესია ლათინური სიტყვა და ნიშნავს შებოჭვას, დამონებას. ანუ თითქოს უარყოფითი ემოციები, ფიქრები შეიპყრობსო, დაიმონებსო ადამიანს და აღსანიშნავია ის, რომ როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, მაგალითად, ფსიქიკურ აშლილობათა 60%-ს დეპრესიული აშლილობები წარმოადგენს. და გარკვეული კუთხით ჩვენი ეპოქის დაავადებადაც კი შეიძლება ჩაითვალოს. თუმცა აქ ბევრი ნიუანსია. სხვადასხვა კუთხით შეიძლება შეფასდეს ეს თემა და ვიტყოდი იმას, რომ დეპრესიას რა ახასიათებს? მთელი რიგი ნიშან-თვისებები. კერძოდ დაწეული ბუნება განწყობა, შენერებული აზროვნება, მოქმედებები, ინტერესის დაკარგვა იმისადმი, რაც ადამიანს ადრე ახალისებდა და რაღაცნაირად უფრო შთამბეჭდავს ხდიდა ცხოვრებას, უმადობა, არასრულფასოვნების კომპლექსი, თვითმკვლელობის აზრები. ანუ გამოვლენებები, ნიშან-თვისებები დეპრესიის არის სხვადასხვა. მაგრამ აქ იცით თავიდანვე მინდა რაღაცნაირად აღნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ რაკურსში განვიხილოთ კიდე დეპრესია. არის დეპრესიული გამოვლენებები, რომელიც წარმოადგენს ცოდვას და არის დეპრესიული გამოვლენებები, რომელიც წარმოადგენს ფსიქიკურ აშლილობას. კერძოდ რა მინდა მე? დიახ, კონკრეტულად რო ვთქვათ. დიახ. ჩვენ რამდენიმე წლის წინ ჯგუფი ვიყავით ფსიქიატრების, ფსიქოლოგების, გამოვეცით ესეთი ფსიქიატრიული ცნობარი სასულიერო აკადემიის სტუდენტთათვის. და იქ ერთ-ერთი თავი მიეძღვნა რას, რომ ვნებითი გახელება ეს არის ამონტყოფობის გამოვლენა თუ ეს არის ცოდვის, ასე ვთქვათ, გამოძახილი. იმისთვის რომ გასაგები იყოს, მე რაც გულისხმობ, ერთ მაგალითს მოვიყვან, რომელიც იმ წიგნში ავწერეთ. არის ესეთი მანიაკალურ დეპრესიული ფსიქოზი, ესეთ ფსიქიკური აშლილობა, როდესაც ფსიქიკური აშლილობის ფაზები ენაცვლებენ ერთმანეთს მთელ შემთხვევებში. მანიაკალური და დეპრესიული. მანიაკალური ფაზა რა არის? ეს ზეაწეული გუნება განწყობა, მეტყველებითი, ქცევითი აქტივობა. ნუ დეპრესიული უკვე აღნიშნე, ეს უფრო პირიქით სულ საწინააღმდეგო ფაზა არის და ერთ-ერთი ქალის შემთხვევა მახსოვს. ეს ქალი აი მანიაკალურ ფაზაში ნუ რაღაცნაირად აღვირახსნილ ცხოვრებას ეწეოდა და შემდგომ როდესაც გამოდიოდა მანიაკალური ფაზიდან მას სინანული ეწყებოდა ამასთან დაკავშირებით და ცხვენოდა თავისი, ასე ვთქვათ, მოქმედების, რომელიც ამ ფაზაში ჰქონდა ჩადენილი. არის ესეთი შეპყრობილობის მდგომარეობა, ბევრს გაუგია. მახსოვს დიმიტრი ადდევი არის ცნობილი მართლმადიდებელი ფსიქიატრი, მას აქვს ესეთი შემთხვევა აღწერილი, რომ ჩემთან მოვიდაო ესეთი ინტელიგენტი ქალი სათვალეებით, მე საუბრობოდაო თავის გასაჭირის შესახებო და როგორც გამოცდილმა სპეციალისტმა მას შევამჩნიო რაღაც ფსიქიკური აშლილობა და უცებ ეს ქალი გარდაიქმნაო და
დაიწყო ბოხი ხმითო ლანცღო გინებაო წარმოიდგინეთ თქვენ ჩვეულებრივი საუბრის შემდეგ მე ისე დაუბრუნდავ თავის საუბრის ჩვეულ სტილს და ბოდიში მომიხადავ რა ნახეთო რომ ბოროტი ძალა რას მაკეთებინებსო ასე რომ როდესაც ესეთი შეპყრობილების მდგომარეობა ადამიანმა შეიძლება ისეთი ქმედებები ჩაედინოს რაც თვითონ არ სურს მაგრამ სამწუხაროდ დემონური ძალის ზეგავლენის ქვეშ არის და არ შეუძლია რომ თავი დააღწიოს აი ამ ყველაფერს. ეხლა მე რატომ წავიყვანე ამ მართულებით ჩვენი საუბარი რომ იგივე აი დეპრესიული გამოვლენებები შეიძლება იყოს ასე ვთქვათ ვნებითი გახელების გამოძახილი და შეიძლება ფსიქიკური აშლობის შედეგი. ანუ ეს უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთის არა. ეს უნდა გავმიჯნოთ აუცილებლად. სამწუხაროდ ზოგიერთ მოძღვარს არ ესმის ეს იცით. იმიტომ რომ თერიქ შემთხვევებში მე ჩამოთვლი ალბათ აი დეპრესიის სახეებს ადამიანს ჭირდებოდა კურნალობა და არა იმ მომენტში სულიერი ფსიქოლოგიური დახმარება, მედიკამენტური ჩარევა არის აუცილებელი. ასე რომ სწორედ მე ვფიქრობ რომ გამიჯვნა ამ კუთხით აი ამ პრობლემის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მამო, ამბობენ რომ ღრმად მორწმუნე ქრისტიანს მხოლოდ საკუთარ ცოდვებზე დაფიქრების და ნერვიულობის უფლება აქვს და მან ვთქვათ მხოლოდ თუნდაც განრისხდეს შეუძლია ოღონდ მხოლოდ საკუთარ ცოდვებზე. არ გვაქვს დეპრესიაში ჩავარდნის უფლება ვთქვათ რაღაცა ყოფითი პრობლემების გამო. ნამდვილ ჭეშმარიტ ქრისტიანს. აი როგორ უნდა მიაღწიოს თითოეულმა მართლმა დიდებელმა აი ამ უმაღლეს შედეგს. დიახ, იცით რა არის, მე ხშირად ვიმეორებ, რომ მართლმადიდებლობა ყველაფერთან ერთად ეს არის უარყოფით ფიქრებთან და ემოციებთან გამკლავების ხელოვნება. ეპისკოპოსი ბარნაბა ბელეევი მახსოვს ამბობდა, რომ არის ესეთი სახე ერთ-ერთი, დავიწყებ სახეების ჩამოთვლას ნევროზისთვის დამახასიათებელი ნევროზული დეპრესია. და აი ამ ეპისკოპოსს მოყავს ესეთი მაგალითი, რომ მოდის მომდივარი ქალიო ტირის იმის გამო რომ არ აქვსო ქუდიო რომელიც მოდადშია შემოსული ან ფეხსაცმელი მისი გაცვლაო ახალგაზრდა კაცო აწუხებსო ჯიბის ფულის ნაკლებობაო ადვოკატი ექიმიო უკმაყოფილოა რომ ასე ვთქვა დაბალი ხელფასი აქვს იქ ვიღაცას მოსწონს მეორე ადამიანი და თulis რომ ის მასზე ლამაზია მასზე უფრო წარმატებულია და ამას განიცდის. ანუ მე რა მინდა ვთქვა რომ ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამ არის რაც გულს ადგენს ადამიანს. და ეს სოფელი ბოროტსაზე დადგას და ჩვენ რომ მიმოვიხილოთ ჩვენი ყოფა უარყოფით გაცილებით ჭარბობს დადებიც. ეს უფალმა დაუშვა. ანუ ჩვენ უნდა ვისწავლოთ გაძლების ხელოვნება. ის რომ არ ავყვეთ უარყოფით ფიქრებს, ემოციებს ცხოვრებისეულ სატკივართან დაკავშირებით. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ საკმარისად ხშირად აი ფსიქიკური აშლილობები იწყება უარყოფითი ემოციების, ფიქრების გაქანების შემდეგ. და აი თქვენ რაც მიპასუხეთ, ეს ადვილი არ არის. ამას სჭირდება წლები, მაგრამ იცით რა არის ჩვენი ქრისტიანობა სხვა არაფერია თუ არა უფალზე მინდობა. და გადაკეტვა აი ამ ჩვენი უარყოფით ფიქრების და ემოციების. ამასაც მე ხშირად ვიმეორებ, რომ არის ოპტელი ბერების ლოცვა, რომელიც იწყება სიტყვებით: "უფალო მომეძა რათა სულიერი სიმშვიდით შევეგებო ყოველ იმას, რასაც მომიტანს დღევანდელი დღე." და ჩვენ უწმიდეს უყვარს ხოლმე გამონათქვამი რა მოიხსენა უფალო დავით და სიმშვიდე მისი. როგორც კითხულობთ, ასე ვთქვათ, ფსალმუნში. ანუ აი ეს სიმშვიდე არის ძალიან მნიშვნელოვანი ქრისტიანული კუთხით. ეს უცებ-ციდან არ ჩამოვარდება, მაგრამ საკუთარ თავზე მუშაობის შედეგად არის აუცილებელი. მამო დავით, აი რეალურად თუ როგორ უნდა დადგინდეს, ასე ვთქვათ, აქვს თუ არა ადამიანს დეპრესია და თქვენ რამდენიმე სახე ახსენეთ მისი გამოვლენების და არსებობს თუ არა ფარული დეპრესია, ასე ვთქვათ, ანუ ყოველთვის შესამჩნევია ეს? დიახ. იცით აი მაშინ მე ჩამოთვლი მაინც სახეებს დეპრესიის არის ნუ გავრცელებული კლასიფიკაციის მიხედვით არის ესეთი სახე დეპრესიის ენდოგენური დეპრესია გულისხმობს რას რომ
მთელი ფსიქიკურ აშლილობებს ახასიათებს ეს დეპრესიული, ასე ვთქვათ, გამოვლენები, მაგალითად შიზოფრენიას, მანიაკალ დეპრესიულ ფსიქოზს, რაც გითხარით თქვენ და აი ასე დროს, იცით, აუცილებელია მედიკამენტური მკურნალობა. და ალბათ გამოცდილი ბრძენი მოძღვარი ხდება, რომ არის მთელი რიგი შემთხვევები, როდესაც მისი კომპეტენცია უკვე იწურება, აუცილებელია რომ სამართლება მოხდეს ან ნევროპათოლოგთან, ან ფსიქიატრთან. როცა მდგომარეობის სტაბილიზაცია მოხდება, ისევ ეკლესიური ფაქტორი გაიზრდება, მაგრამ არის სიტუაცია, როცა კიდევ მეორე აუცილებელია მედიკამენტური მკურნალობა. თუ აი ეს დეპრესიული გამოვლენები, აი მე რაც თვისებები რაც ჩამოვთვალე, ორ კვირაზე მეთხანს გრძელდება, უკვე რაღაც დონეზე საკანგაშო ვითარებაა და საჭიროა რომ კიდევ მეორე იქ არა მხოლოდ ეკლესიური სულიერი დახმარების ფაქტორი ჩაერთოს, არამედ უკვე ასე ვთქვათ მედიცინამ თავისი წვლილი გაიღოს. არის ესეთი სახე სომატოგენური გულისხმობს რას, იცით რომ აი მთელი რიგი ავადმყოფობების შემდეგ დეპრესიული მომენტი იჩენს თავს. აი მაგალითად ინფარქტი რომ დაემართება ადამიანს. ანუ შესაძლებელია მან გამოიწვიოს სხვადასხვა სახის დაავადებებიც, ხო? კი, შეიძლება დაავადებები მაგალითად. შეიძლება ამ შემთხვევაში დაავადებები გამოიწვიოს, მაგალითად, ნუ ადამიანს მოვიდა ინფარქტი. ეხლა წარმოიდგინეთ, მამაკაცი, თქვა შუახნის შრომის უნარიანი და უცებ აღმოჩნდა ამ მდგომარეობაში, ანუ მისი შრომის უნარიანობა შეიზღუდა, კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თქვა გააგრძელებს თუ არა სამსახურს, დატვირთვა, ისეთი აღარ ექნება ცხოვრებაში. მე მახსოვს ადრე კარგად ხნის წინ მომიწია ესეთ ავადმყოფებთან ურთიერთობა და ერთ-ერთი ისეთი წინ წამოწეული განცდა რა იყო, იცით, ახლა ქართული მამაკაცებისთვის სულ ოცნებობდნენ, რომ დამჯდარიყვნენ სუფრაზე, იქ თქვათ, ერთი ხელა და წითელი ღვინო, იქ პურმარელი ძალიან ისეთი შეზღუდული და მე რა მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი დიდი სინანული ასთან იყო დაკავშირებული, შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრებაში საერთოდ უკვე ვერც შეძლებოდათ ვეღარ დაერია ჭიქის აწევა. ხო და ნუ ხა კიდე რა თქმა უნდა სხვა სევდიანი განცდებით შემოდიოდა მათთან, მაგრამ ეს რაღაცნაირად ჩამებეჭდა. ანუ მე რა მინდა ვთქვა, რომ ზოგთერი გამომტყოფობას რა თქმა უნდა ახასიათებს დეპრესიული მომენტი და დეპრესიული გართულებები შეიძლება წინ წამოვიდეს. არის ესეთი აი ფარული დეპრესია თქვენ რაც ბრძანეთ, როდესაც გარკვეული ჩივილები არის ხეულებრივ, მაგალითად თავის ტკივილი, კუჭის ტკივილი, გულის არეში, ასე ვთქვათ, უსიამოვნო შეგრძნებები და ეს თითქოს არის რაღაც ავადმყოფობის გამოვლენა, რომელიც ფსიქიკურ აშლილობასთან არის დაკავშირებული, მაგრამ შეიძლება იყოს ეს დეპრესიის გამოვლენა, აი სწორედ ფარულის, რაც გითხარით. ასე რომ მე ესე ვიტყოდი, რომ მთელი რიგი სახეები გამოიყოფა, აი ნევროზული დეპრესიაც ვახსენე, ამასაც გამოყოფ, როდესაც უსიამოვნება ოჯახში, სამსახურში, რაღაც სტრესული სიტუაცია იწვევს დეპრესიას და ამ შემთხვევაშიაც თავისი სპეციფიურობა ახასიათებს დეპრესიის გამოვლენებას. მამავა, აი თუ არის თქვენ თქვით რომ თქვათ მოძღვარმა და ამ შემთხვევაში მედიცინის მუშაკმა, ფსიქიატრმა ურთიერთშეთანხმებით უნდა იმუშაონ პაციენტთან, ხო? სანამ პაციენტი ან მისი ოჯახის წევრი განსაზღვრავს ის უნდა მივიდეს მოძღვართან თუ ფსიქიატრთან, თუ არის ეს სპეციალური ცენტრები, სადაც ერთად არიან თქვათ სასულიერო პირები, მედიცინის მუშაკები და ანუ შეთანხმებულად მოქმედებენ რეაბილიტაციო ცენტრები თუ არსებობს? იცით რა არის, მე ვთვლი რომ ეს არის მომავლის ამოცანა, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ესეთი ცენტრები არსებობდეს, სადაც მოხდება ერთობლივი მუშაობა. იქ იქნება წარმოდგენილი ფსიქიატრული სამსახური, იქ იქნებიან ფსიქოლოგები და მოძღვრები და იცით ყოველი კონკრეტული შემთხვევა გაანალიზდება, რომ ეხლა ამ ეტაპზე რა არის წამყვანი. ანუ სულიერი ფსიქოლოგიური დახმარება არის უფრო მნიშვნელოვანი თუ მედიკამენტური ჩარევა არის საჭირო. ანუ ყოველი შემთხვევა უნდა გაანალიზდეს. ამიტომაც ვიძახი, რომ ზოგჯერ მოძღვრები ცდებიან, იმიტომ რომ იწყებენ ფსიქოლოგიურ სულიერ დახმარების გაწევას, მაშინ როდესაც კიდევ მეორე მედიკამენტური მკურნალობა არის ჩასატარებელი და მე ვფიქრობ, რომ მომავალი აქვს ესეთ ცენტრებს, ისიც სადაც გამოცდილი მოძღვარი, ფსიქიატრი, ფსიქოლოგი
ერთი როულად შეუტებს აი ამ სიკვდილაშლობებს, როგორც სიტყვიდან ძალა ერთობაშია. ჯერჯერობით ეს პრეცედენტი ნაკლებად არის, მაგრამ კიდევ მეორე მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად გასაკეთებელია. მამოდავით, აი სიმპტომატური გამოვლინებების სახით განსხვავდება თუ არა, თქვათ ქალისა და მამაკაცის, იგივე თქვათ მოზარდის დეპრესია და ასეთი ფსიქიკური მდგომარეობა ერთმანეთისაგან. დიახ, ალბათ განსხვავდება კი რაღაც ნიშნებით, მაგრამ უფრო მე ესე ვიტყოდი ზოგადი სქემა არის წინ წამოწეული აი იმ გამოვლინებების დეპრესიული, რომელიც უკვე ჩამოვთვალეთ, თუმცა რა თქმა უნდა რაღაც თავისი სპეციფიური მომენტები. დიახ. მე თხოვს მაყურებლის შეკითხვა დავსვა, ანუ რეკავს მაყურებელი და კითხულობს, რომ გარდატეხის ასაკშიო გაუთავებელი თავის ტკივილების შესაჩერებლად რამდენად არის მიზანშეწონილი მედიკამენტური ჩარევა. იცით ეს კიდევ მეორე ეს დიაგნოზი უნდა დასვა სპეციალისტმა, ასე ძნელია კონკრეტულ შემთხვევაზე ვილაპარაკოთ, აუცილებლად ანალიზი მოხდეს. ეს თავის ტკივილები რითი შეიძლება იყოს განპირობებული. შეიძლება რაღაც სტრესული სიტუაცია, შეიძლება გადაღლით იყოს განპირობებული. შეიძლება კიდევ მეორე რაღაც სხვა ფაქტორები იყოს, ასე რომ აი კონკრეტულად დასკვნის გაკეთება, როცა არ იცნობ მაინც აი იმ სიტუაციას ძალიან ძნელია. მაშინ უფრო დავკონკრეტეთ, რა კი მოზარდები ვახსენეთ, აი რამდენად მნიშვნელოვანია, ვთქვათ, განსაკუთრებული ყურადღება მიექცეს მოზარდებს, ან კონკრეტულად კი, როდესაც ისინი გარდატეხის ასაკში არიან, თქვენ ფსიქოლოგი ბრძანდებით და კარგად მოგეხსენებათ, რას გადის ამ დროს ადამიანის როგორც შინაგანი, ისე ფიზიოლოგიური და ფსიქიკური სამყარო. ისეთ რა არის, მე ესე ვიტყოდი, რომ ალბათ მშობელი უნდა მოემზადოს ამ ასაკისთვის. რომ ადრე თუ გვიან მის ბიჭს, მის გოგონას დაუდგება ეს ასაკი და უნდა იცოდეს ის ფსიქოლოგიური თავისებურება, რომელიც ახასიათებს ამ ასაკს. ამ შემთხვევაში ხა ალბათ ყველას გაგონილი აქვს, რომ ხდებიან უფრო დამოუკიდებლები, პატარა რაღაცაზე ღიზიანდებიან, იგონიათ, რომ უკვე იმდენად განვითარდნენ ინტელექტუალურად, რომ რჩევები მის მშობლებს გააპროტესტონ ბევრი რაღაცა, ანუ მე რა მინდა ვთქვა, რომ მშობლის კუთხით ბევრი რამ შეიძლება იყოს გამაღიზიანებელი, მაგრამ ნუ ფსიქოლოგიური რეკომენდაცია არის მაინც ის, რომ რაც შეიძლება მეგობრული დამოკიდებულება. რაღაცნაირად ეს ასაკი უნდა გადაიაროს ადამიანმა და უფრო შემწყურებელი უნდა ვიყოთ. კი, ბევრ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ ნერვები მოგვეშალოს, ბევრი რამ არ მოგვეწონოს. აქ არ არის ლაპარაკი, რომ არ მიუთითო, არ აუხსნა, მაგრამ მაინც ეს მითითება ახსნა უნდა იყოს ტაქტიანი და კიდევ მეორე წინ უნდა წამოწეული იყოს მეგობრული მომენტი. და ალბათ ახლა მე ხანდახან ახსენდება ხოლმე ჩემი სკოლის პერიოდი და ვამბობ, რომ შეიძლება ბევრი ისეთ რაღაცას მასწავლიდან, რომელიც არ მჭირდებოდა და ბევრი ისეთი, რომელიც მეტად ჭირდება ადამიანს და სამწუხაროდ ეს პრაქტიკული ცოდნა არ გააჩნია. თუნდაც აი ახლა რაც ჩვენ ვთქვით, როცა მშობელი ხდება ადამიანი, გარკვეული კუთხით უნდა იყოს ინფორმირებული უკვე ადრევე, თუ რა სიზნელეებს შეიძლება წააწყდეს შვილებთან მიმართებით გარდატეხის პერიოდში. მამა, აი დეპრესიაში მყოფ ადამიანს ხშირად მოსდის ბოროტი აზრების, ხშირად სიტყვიერადაც ამბობს ხოლმე იმას, რასაც იცის, რომ რეალურად არ განახორციელებს, მაგრამ აი ამ კრიზისულ პერიოდში ვთქვათ სიტყვიერად ამბობს, თუმცა წმინდა მამები ამბობენ, რომ ესეც დიდი ცოდვაა და გაფიქრებაც კი არ აქვს მნიშვნელობა მას განახორციელებ თუ არა. აი რამდენად ხშირად არის ეს შემთხვევა და რამდენად არის ეს დიდი ცოდვა და როგორ შეიძლება მის გამოსწორება ვთქვათ, რას ურჩევდით? დიახ, ნუ იცით, ყველაფერი იწყება გაფიქრებით, მე ეს ვიტყოდი. აქ აი დღეს რო საუბრობთ, უნდა გაიმიჯნოს ავადმყოფური მომენტი და უკვე სულიერი მომენტი, სადაც მე ესე ვიტყოდი, ბოროტი ძალა ფუთფუთებს. დიახ. ხა მე ვთქვი ის, რომ დეპრესიის გამოვლინების სუიციდური თვითმკვლელობითი აზრების ახასიათებს, იცით? და ეკლესია მთელ შემთხვევაში, მაგალითად, როცა აი ამ სავალალო ფაქტს აქვს ხოლმე შედეგი, უგებს წესს. ადამიანს რატო უგებს? იმიტომ რომ მას შეურაცხადად მიიჩნევს. ამიტომ ვიძახი, რომ
გასამიჯნია რა, ეს არის ცოდვის გამოვლინება თუ ეს არის ავადმყოფობის გამოვლინება. მაგრამ თერიქ შემთხვევებში ყველაფერი იწყება პატარათი, ანუ რაღაც ფიქრით, რაღაც წარმოდგენით, პროტესტის განცდით, თქვათ ცხოვრებისეული სატკივართან დაკავშირებით. ეს იზრდება და ფაქტიურად ღვთისაწინააღმდეგო ძალაც, რომლის სტრატეგიაც, რომლის მოქმედების ხერხებით სამწუხაროდ ბევრმა არ იცის. ეჭვიც კი ეპარება ამ ძალის მოქმედებაში, მრევლის დიდმა ნაწილმაც არა. მისი უპირველესი საშუალება ეს რა არის? ეს არის ბრძოლა ფსიქოლოგიური. ანუ აი ამ სტრესულ სიტუაციაში შენ გაგიბუქებს, უფრო დრამატიზირებულად წარმოგიდგენს ფიქრებს, ემოციებს, გაგიმძაფრებს და როდესაც სულიერად გამოუცდელი ხარ, არა, ამას აყვები და ძალიან მძიმე შედეგამდე შეიძლება ამან მიგიყვანოს. ასე რომ რა თქმა უნდა, ფიქრების კონტროლს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ჩვენ დრო იწურება მომავდავით და ბოლო კითხვას დავსვამ პრინციპში. არის თუ არა აი ქრონიკული დეპრესია. ანუ და თქვათ აი რამდენად განკურნებადია ის დაიძლევა თუ არა დეპრესია, თუ კი მას სწორად მიუდექით, როგორც თქვენ ბრძანეთ, თავის დროზე, თქვათ სასულიერო პირი, შემდეგ უკვე მედიცინის სფეროს წარმომადგენელი ჩაერიოს, იგივე ახლობლების ხელშეწყობა და სხვადასხვა ფაქტორები არსებობს, ბუნებრივია. დაიძლევა თუ არა ეს? კი, რა თქმა უნდა დაიძლევა, მე ესე ვიტყოდი, როდესაც აი სწავლის სტრატეგია გვაქვს შემუშავებული, ანუ ყველა სფეროს წარმომადგენელი არის ჩართული და მე ერთს ვიტყვი კიდევ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, რომ ადამიანი თვითონ გახდეს საკუთარი თავის ურნალი. მე ერთ-ერთი მაგალითი მახსენდება ჩემი პრაქტიკიდან, აი მოდიოდა ჩემთან პაციენტი და ეკლესიის წევრი იყო და საკუთარი გამოცდილებიდან მეუნებოდა, იცით რომ აი დგებაო ეტაპიო, როდესაცო განსაკუთრებით მიტევს ეს დეპრესიული გამოვლენებებიო და მაშინ ხვდებიო რომ თუ წამალი არ მივიღეო, არაფერი არ მეშველება, უფრო დამძიმდება მდგომარეობაო. და ამ დროს უკვე მე თვითონ ვაწყობო. თქვათ რა მედიკამენტი მივიღო, მივდივარ რა თქმა უნდა სპეციალისტთან, მაგრამ თვითონ უკვე ასე ვთქვათ ისე ვუდგებიო საქმესო, რომ საკუთარი თავის კურნალი ხდებიო. და ნუ იქ მაგალითად კიდე ერთი დეტალი მახსოვს, რომ აი დეპრესიულ მდგომარეობაში იგი იწყებდა სასულიერო ლიტერატურის უზომოდ კითხვას. და ესეც თუ შეიძლება ასე ვთქვას, ამძიმებდა სიტუაციას, იმიტომ რომ დეპრესია ყველაფერთან ერთად არის რა არიცით, უენერგიობა. ამიტომაც დეპრესიულ ავადმყოფებს ხშირად თქვათ საშუალებას აძლევენ მეტი იძინონ. ერთ-ერთი სპეციალისტის გამონათქვამი მახსოვს კიდე რომ აი ზოგჯერ გაყავთო და მზეს აყურებინო რომ თითქოს ენერგიით რაღაცნაირად დაიმუხტონო და აღარ გავაგრძელებ ზედმეტს და ანუ მე რა მინდა ვთქვა რომ რა თქმა უნდა არსებობს ქრონიკული დეპრესია გამოსავალი არსებობს მაგრამ აქ ესე იგი მღვდელსაც სპეციალისტსაც და თვითონ პაციენტსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და როდესაც აი ამ ხელოვნებას დავეუფლებით გაცილებით ადვილია მდგომარეობიდან გამოსვლა. კეთილი, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ტელემაყურებელს შევახსენოთ, კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით იცქიშვილი გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. შვიდგის ლოცვის შემდეგ